რუსთავში მცხოვრები ირაკლი მელიქიძე ჯანმრთელობის მძიმე მდგომარეობის გამო მართვითვის სუნთქვის აპარატზეა შეერთებული. დღეს ქალაქის მერმა დავით ჯიქიამ და რუსთავის მაჟორიტარი დეპუტატის ზვია ძიძიგურის ბიუროს ხელმძღვანელმა სოფიკო ჯიქიამ საკრებულოს წარმომადგენლებთან ერთად მოინახულეს 18 წლის ახალგაზრდა ჯანმრთელობისთვის აუცილებელი სამკურნალო სარეაბილიტაციო პროცედურების შესახებ. ინფორმაცია ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა მელიქიძეებისგან პირადად მიიღეს და ოჯახს დახმარება აღუთქვეს. Ზურგის ტვინის ტრავმა, კისრის მიდამოს დაჟეჟილობა და სუნთქვის მწვავე უკმარისობა. Ეს დაზიანებები 18 წლის ირაკლიმ რამდენიმე თვის წინ მიიღო. ჯანმრთელობის მდგომარეობის გასაუმჯობესებლად მას რამდენიმე ძვირადღირებული ქირურგიული ოპერაცია უკვე ჩაუტარდა. სამკურნალო და სარეაბილიტაციო პროცედურებს ირაკლი მელიქიძე კვლავ საჭიროებს. ის მართვითვის სუნთქვის აპარატზეა შეერთებული. ამ პერიოდის განმავლობაში ოჯახს დახმარება ქალაქის მერიამ და რუსთავის მაჟორიტარი დეპუტატის ბიურომ სხვა ქველმოქმედებთან ერთად არაერთხელ აღმოუჩინეს. ირაკლი მელიქიძის დასახმარებლად 24 დეკემბერს სპეციალური ღონისძიებაც გაიმართება. ქალაქის ხელმძღვანელი პირები ოჯახის დახმარებას მომავალშიც გეგმავენ. Мерия максималот рад შეძლო დაახლოებით 22000 ლარამდე პერიოდის განმავლობაში გადაურიცხა მკურნალობაში სამესტრო დაიხმარა და ეხლა 4 შაბათს იმართება საქველმოქმედო კონცერტი და შემოსული თანხებით დავეხმარებით ირაკლის გარკვეული თანხებით. Არც მე ვფიქრობ რომ მთელი ქალაქი უნდა გაერთიანდეს, საკმაოდ გონიერი ბავშვია და არის მის საშუალება რომ თქვა 1 წლის განმავლობაში ფეხზე დადგეს და ნორმალურ ცხოვრებას დაუბრუნდეს. აღდგენითი პროცესი მიდის ნელ-ნელა პოზიტიური ძვრები დაიწყო. შესაძლებლობის მაქსიმუმი რაც კი ოჯახმა გაუკეთეთ, მე ვიტყოდი რომ ლომის წილი ადგილობრივ ხელისუფლებას მიუძღვის. აი ნამდვილად გულწრფელად როგორც თავიანთი შვილის ტკივილი ისე გაითავისეს და ვიტყოდი რომ ნამდვილად დაგვიდგა სუყველა აბსოლუტურად სუყველა გვერდზე. ირაკლი მელიქიძე დეკანოზმა ანდრია აბაშიძემაც მოინახულა. წმინდა იოაკიმე და ანა სამლოცველოს წინამძღვარმა მას ლოცვები წაუკითხა და აზიარა. ირაკლი მელიქიძის დასახმარებლად დაგეგმილი ღონისძიების ორგანიზებას ადგილობრივი საგანმანათლებლო რესურს ცენტრი უზრუნველყოფს და მასში მონაწილეობას ქალაქის საჯარო და კერძო სკოლების წარმომადგენლები მიიღებენ. მელიქიძეებს დღეს საგანმანათლებლო დაწესებულებების ხელმძღვანელი პირებიც სტუმრობდნენ. რითიც შევძლებთ გვერდში დაუდგებით, შევეწევით მას რომ გავაძლიეროთ. Როგორც ჩანს, მან უკვე გამოიარა ძალიან ესეთი რთული პერიოდი და ეხლა ღვთის შეწენითა, კეთილი ადამიანების გვერდში დგომით, ყველაფერს უკან მოიტოვებს იმედია და მერთმა ყველას ხელი მოუმართოს, ყველა განსასწრებში მყოფს, ყველა ადამიანს, ვინც შეძლებს რომ ამ განსასწრებში ხელი ერთმანეთს წავაშველოთ, ეს არის, ეს გაგვემართლებს ღვთის წინაშე. 24-ში გვაქვს საქველმოქმედო კონცერტი, რომელიც სწორედ ირაკლის დასახმარებლად იმართება, მას სჭირდება თანხა, რომელიც მის გამოსაჯდომთელობად არის საჭირო და ჩვენ გვჯერა რომ ერთიანი ძალებით შევძლებთ ირაკლის დახმარებას. ირაკლი არის ჩვენი კურსდამთავრებული ჩვენი და მე-17 სკოლა მანამდეც ძალიან აქტიურად იყო ჩართული, ჩემთვის ცნობილია ის აქტივობები, რაც განახორციელეს ჩემმა მოსწავლეებმა და გამოიჩინეს ის თანადგომა ირაკლის მიმართ და ამის შემდეგაც გეგმავთ სხვა მსგავს აქტივობებს, რომ ყოველთვის იგრძნოს ირაკლი ჩვენი მხარში დგომა. 24 დეკემბერს რუსთავის გიგალურ ქიფანიძის სახელობის თეატრში გასამართ ღონისძიებაზე დასასწრები ბილეთის საფასური 3 ლარია. ღონისძიებიდან შემოსული თანხა კი მელიქიძეების ოჯახს ირაკლის ჯანმრთელობის მდგომარეობის გასაუმჯობესებლად გადაეცემა.